გუში ყველაფერი ამწონეთ, ჩავალაგეთ, ეხა ზეთები და საფუარებია ჩასალაგებელი. მეოთხე თითო. ერთ-ერთი ჩვენი მეგობრის იდეა იყო, რომელმაც დაწერა, რომ აი ყოველას გვაქვს სახლში რაღაცა კონსერვი მურაბა, რომელიც შეგვეძლო გაგვენაწილებინა ადამიანებისთვის, ვისაც ჩვენზე მეტად სჭირდებოდა ეს ყველაფერი, იმისთვის, რომ ეს ლოკდაუნის პერიოდი და პლუს ეს ცივი ზამთარი გადაეტანათ. თბილისში და ქუთაისში დაიწყო ეს აქციები და გადავწყვიტეთ, რომ ზუგდიდშიც დაგვეორგანიზებინა იგივე. სახელწოდება მათი ეს გამოვიყენეთ, ანუ ზამთრის მარაგი არის დიდი ჯგუფი, რომელშიც მთელი საქართველო გაერთიანდა და შემდეგ ესე დავიყავით ქალაქების მიხედვით და ზუგდიდშიც ზამთრის მარაგი ზუგდიდი დავიწყეთ. დავაანონსეთ ეს ყველაფერი, რაღაც უკვე არსებულ ჯგუფს სახელი გადავაკვით და მართლა აი ძალიან გულწრფელად რომ ვისაუბრო და რაღაცა ეს მეცადო ემოციები ცოტა მოვთოკო. ადამიანებმა მოგვიტანეს აი თითო ქილა მურაბა, თითო ქილა რაღაცა კონსერვი, ტყემლის საწებელი, პომიდორის საწებელი, ანუ ვისაც რა შეეძლო რომ გაეზიარებინა ის პროდუქტი მოგვიტანა და აქამდე მოვედით. ყველაფერი რაც აქ ხდება არის იმ თითოეული ადამიანის დამსახურება, რომელმაც თუნდაც ერთი თვილი წინდა შემოგწირა ან თუნდაც ერთი ლარი შემოგწირა. აი ადამიანები თანხას რო რიცხავენ ხოლმე, ხშირად მწერენ ბოდიშს, აი ბოდიში რომ მეტი ვერ მოახერხე. ადამიანები მართლა რიცხავენ, აი 2 ლარს, 3 ლარს, 5 ლარს და მე მიხდიან ხოლმე ბოდიშს და ამ ადამიანებს მინდა ყველაზე დიდი მადლობა გადავხადო, იმიტომ რომ რაც შეგროვდა მოკლედ ეს თანხის დიდი ნაწილი ზუსტად ესეთ ადამიანებზე მოდის, არა მსხვილ შემოწირულობებზე, არამედ ზუსტად იმ ადამიანებზე, ვინც ეს 2-3 ლარად შემოგწირა ეს თანხა ზუსტად და აქ რაც ხდება, მოკლედ ყველაფერი არის ამ ადამიანების დამსახურება. ყველა ეს შეფუთვა არის დანომრილი. კონფიდენციალობას ვიცავთ მაქსიმალურად, ანუ რამდენიმე ორგანიზატორმა ოთხნი ვართ მგონი, ვინც ვიცით ამ ადამიანების სახელები, გვარები. დანარჩენმა მოხალისებმა ვინც არიან ჩართული არიცენ, იმიტომ რომ ყველას თავისი კოდი აქვს მინიჭებული და ამ კოდით ვაფასოებთ, ანუ არავინ არ იცის მეტი სახელი და გვარი. დღეს დავარიგებთ პრინციპში და ამის შემდეგაც სხვა ფოტოებს იმის მტკიცებულებად რომ ნამდვილად ამ ოჯახებში მივიტანეთ ვანახებთ დაინტერესებულ ადამიანებს, თუმცა რა თქმა უნდა იქაც ამ ადამიანების სახელს არ გამოვაჩენთ. არ ვაპირებთ აქ გაჩერებას, ვიცით რომ ეს სხვა სახელმწიფოს პრეროგატივაა რომ ამ ადამიანებს იზრუნოს, მაგრამ როცა სახელმწიფო ვერ ზრუნავს ან ბევრი მიზეზის გამო ადამიანებმა ავიღეთ ჩვენს თავზე პასუხისმგებლობა, რომ გავაკეთოთ. თან აღსანიშნავია ის, რომ ძირითადად ესე აღმოჩნდა, რომ მოხალისეების აბსოლუტური უმრავლესობა გოგონები და ქალები ვართ. ყველა თანხმობის ნომერი. ეს არის პირველი, ორივე პირველისთვის არის. არაფრისგან დავიწყეთ რა, უბრალოდ მხოლოდ იდეის დონეზე გქონდა რაღაცა, რომ ვიცოდით, რომ რაღაცა უნდა გაგვეკეთებინა, მაგრამ არ ვიცოდით საიდან უნდა დაგვეწყო და პირველი რომ მოიწერეს, რომ იცით რა არის, მე არ შემიძლია მაგალითად, რომ ფიზიკურად რაღაცაში დაგეხმაროთ ან ტანსაცმელი მოვიტანო ან რაღაცა ან საზღვარგარეთ ვარ, მაგრამ შემიძლია თანხა გადმოვრიცხო და აი პირველი გადმორიცხული თანხის შემდეგ აი მე პირადად მეტი სტიმული მომეცა და აი მეტად მოტივირებული ვიყავი, რომ რაღაცა ამისგან რაღაცა გამოსულიყო რეალურად და ემოციური ფონი ჩემთვის ძალიან რთულია, იმიტომ რომ ანუ მართლა ძალიან რთული აღმოჩნდა ჯერ იმ ადამიანების შერჩევა, ვისაც ნამდვილად სჭირდება დახმარება, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი იწერება დახმარებაზე და უნდა დაახარის ხო ესე ვთქვათ, ვის უფრო მეტად სჭირდება, აი დღეს ვის უფრო მეტად შეა, ანუ მოხალისეები ძირითადად მოდიან, გვიკავშირდებიან, აი ძირითადად Facebook-ის საშუალებით გვიკავშირდებიან, იმიტომ რომ ჯგუფები გვაქვს შექმნილი, სადაც წერთ, რომ აი იცით რა დღეს ოფისში ვართ და გვჭირდება ამაში და ამაში დახმარება და ადამიანები თავისი სურვილით მოდიან, ანუ ესე კონკრეტულად არავის არ ვეძახით, რომ აი იცი შენ დღეს მოდი და ამაში დამეხმარე. ანუ იმ ადამიანებმა იციან, რომ რაღაც ერთი საერთო მიზანი გვაქვს, შეიძლება ვიღაც ადამიანი, რომელიღაც ადამიანი, რომელიც მოხალისე მოვა, ჩემთვის სრულიად მიუღებელი იყოს, მაგრამ ვიცი რომ რაღაც ერთი კონკრეტული მიზანი გვაქვს და ეს მიზანი ნამდვილად არის კარგი, ამიტომ შემიძლია რაღაც ჩემი პირადი უთანხმოება გვერდზე გადავწიო და იმ ადამიანთან ერთად ძალიან თავისუფლად ვიმუშავო, იმიტომ რომ ვიცი რომ ორივე კარგ საქმეს ვაკეთებთ. ძალიან ძიმებს ეზიდებით, როგორც ხედავთ. ხო, აი ეს აღიჭირთ. ძიმების იდვა? არა, ანუ თითქოს ამ დროს ვერ გწნობ წონას, ანუ რაღაცა რომ იცი რომ
რაღაც კეთილს აკეთებ, აი ტვირთად არ გაწვება ეს ყველაფერი, რო ვთქვა, რომ ვერ გძნობ, მოტივირებული ხარ, ადრენალინი შეგრძნება გაქვს რაღაცა, ვერ გძნობ ტვირთს, ძიმე წონას. Ромал бенефициартанაც მივდივართ. Ромал ოჯახთანაც. ოჯახის ყველაზე პატარა წევრ გოგონას აქვს დაბადების გადა. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ტორტიც მივუტანოთ.